ეს არის არამხოლოდ ერაყის, არამხოლოდ ეზიდების, არამხოლოდ ქრისტიანების წინაშე არსებული საფრთხე, არამედ ეს არის ჩვენი ქართველების პირველ რიგში საქართველოს და სხვა სახელმწიფოების პრობლემა. ახლა დაწყებული იყო ჩვენ განვახორციელეთ პირველი შეხვედრა და ჩვენ ჩავატარეთ გაეროს დაემაროს იმ რეგიონის და რელიეფის პირობები. მე ვარ აქ ჩემი ერი, ჩემი სიტყვა, იმიტომ რომ ძალიან ციტოში არიან დაწყობით ერაში, ჩემი ერი, ჩემი სიტყვა. ძალიან მიყვარს საქართველო. ნებისმიერი რელიგია, რომელიც თუნდაც ერთი ადამიანის შეურაცხყოფაზე მიგიწევს ეს საქართველოს, ის არ არის არსებობის. და ალბათ ის რაც ხდება ახლა ჩვენი მოძმე ეზიდი ხალხის თავს არ უნდა ჩაითვალოს ისლამის ძალადობას, ძალადობა ეზიდებს, ეს არის არაადამიანობის ძალადობა, კეთილმების ადამიანებზე, უმწევ ადამიანებზე, ჩვენს პლანეტაზე, ჩვენს სამეზობლოში. ამ ქვეყანაში ეს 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 ეს